Экономикиса да мтради განვითარების სამინისტრო ტურიზმის მხარდაჭერის პროგრამაზე მუშაობს. ნათია თურნავამ და ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებმა დღეს ონლაინ შეხვედრაზე პანდემიის შედეგად წარმოქმნილი გამოწვევები განიხილეს. მთავრობის ანტიკრიზისული პროგრამის ერთ-ერთ პირველ სექტორულ განხილვას 70-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. Tu როგორც არ იმართება ბიზნესი ზაფხულის სეზონზე პანდემიის განვითარებაზეა დამოკიდებული. Ამის შესახებ Silk Road ჯგუფის დირექტორი აცხადებს, რომელიც ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ეკონომიკის მინისტრთან ონლაინ შეხვედრას ესწრებოდა. გიორგი მარი იმედოვნებს, რომ ზაფხულის განმავლობაში სხვადასხვა ობიექტი ეტაპობრივად ამუშავდება. Კონკრეტულ რეკომენდაციებს და დახმარებას ტურიზმის სექტორის საქართველოს მთავრობისგან ელოდება. Პირველ ეტაპზე ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი იქნება შიდა ტურიზმის განვითარება. Არის საუბარი დავუშვათ იმ ქვეყნებში, რომელმაც ასევე კარგად შეძლეს პანდემიასთან გამკლავება, უკვე რაღაც ორმხრივი კავშირების და ფენების დამყარებაზე. გვაქვს იმედი, რომ ზაფხულის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ნაწილ-ნაწილ შევძლებთ ამ ყველა ობიექტების ნაწილობრივ მაინც დატვირთვას. დაპირება მივიღეთ ასევე მთავრობისგან, რომ შემდეგი პაკეტები დახმარებების და ასე ვთქვათ, ნაბიჯების რა უნდა იყოს გადადგმული უახლოეს კვირებში, ასევე მოგვეწოდება. Კაცრი კონტროლის პირობებში საქართველოს ტურისტული ბაზარი შესაძლოა ერთ-ერთი პირველი გაიხსნას. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ოპტიმისტურ პროგნოზს აკეთებს და აცხადებს, რომ ტურისტული ინდუსტრიის მხარდასაჭერად საქართველოს მთავრობა აქტიურად მუშაობს. ნათია თურნავამ დღეს კრიზისის შედეგად დაზარალებული კომპანიების წარმომადგენლების პრობლემები მოისმინა. Ჩვენ კრიზისის პირველივე დღიდან ვეხმარებით ტურისტულ ინდუსტრიას სხვადასხვა სახის შეღავათით და პროგრამის ფარგლებში, მაგრამ დღეს ეს არ არის საკმარისი, რადგან ტურისტულ ინდუსტრიას ჭირდება გარკვეული დრო, მანამ სანამ არ გახდება კვლავ ისეთივე მომგებიანი. Საკმაოდ ოპტიმისტურად ვართ განწყობილები იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც დაამარცხებს ეპიდემიას და გახსნის საზღვრებს. დღეს ჩვენ ვმუშაობთ ტურიზმის მხარდაჭერის პროგრამაზე, რომელიც იცავს როგორც უშუალ ეხლა გასახორციელებელ ანტიკრიზისულ ზომებს, ასევე სამომავლო სტიმულირების ზომებსაც. Კრიზისულ ვითარებასთან გასამკლავებლად და ტურისტული კომპანიებისთვის ერთიანი სახელმძღვანელოს მოსამზადებლად მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან თანამშრომლობა გრძელდება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თქმით, კერძო სექტორის დახმარების განახლებული პაკეტი უახლოეს მომავალში მზად იქნება. Მიმდინარეობს მუშაობა ტურიზმის ინდუსტრიისთვის განახლებული დახმარების პაკეტის მუშაობაზე. Შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო მოგვესმინა უმთავრესად კერძო სექტორის შეხედულებები, თუ რა ჭირდებათ მათ იმისთვის, რომ განაგრძონ ტურიზმის ინდუსტრიაში ოპერირება, და დღეს მოვისმინეთ არაერთი საინტერესო მიმართულება, რაც რა თქმა უნდა დაგვეხმარება ძალიან სწორი დახმარების პაკეტის ფორმირებაში. Სხვა გამოწვევებთან ერთად ახლა ქვეყანა იმ შედეგებს უმკლავდება, რომელიც ტურიზმის სექტორს კორონავირუსის გავრცელებით მიადგა. Იმისათვის, რომ ტურისტული ინდუსტრია კვლავ მომგებიანი და მიმზიდველი გახდეს, მთავრობა დარგის სხვადასხვა სეგმენტს მიზნობრივ დახმარებას გაუწევს.